მეათე ადგილი მაიამი დენვერი და დუეინ ვეიდი სოლო რეიდი. თუ თქვენ ხართ ვამპირები, მე ვარ ბლეიდი. საკ საკ საკ. ძალიან ჭკვიანური თამაში მაიამის კაპიტნის მხრიდან. მეცხრე პოზიცია საკრამენტო კინგსი, ვაშინგტონ ვიზარდსი და ტრევორ არიზა ისე არიზამს, რომ ესეთი ბურთი არ ჩააგდოს. საცირკო ილეთი შემოგთავაზა ვაშინგტონის კალათბურთელმა, ცოტა გაუმართლა კიდეც ტრევორ არიზას, თუმცა საბოლოოდ ძალიან კარგი გამოვიდა. მერვე ადგილი გოლდენ სტეიტი, კლივლენდის სწრაფი შეტევა და აბრაკადაბრა, ულამაზესი გადაცემა სტეფ კარის მხრიდან და დევიდ ლის ორი ქულა. მეშვიდე პოზიცია ვაშინგტონი, ორლანდო და ეს არის ჯამიერ ნელსონის მწვანე მილი, რადგან ბრედლი ბილი მოფრინავს. მოდი აქ, გაიტანეთ ორლანდოს პლეიმეიკერი. მეექვსე ადგილი ჩიკაგო, ჰიუსტონი, DJ ავგუსტინი მიქსავს, საკასაკასა და ტაჯ მაჰალ. აღიმართა იგი ომერ აშიკის თავზე, მომატა ასაკი აშიკს და ომერ ნომერი დამიტოვე. მეხუთე პოზიცია მემფისი, ნიუ ორლეანი, ბოლო წამები 88-88 და მაიკ კონლის უმნიშვნელოვანესი ბურთი. ენტონი დევისი აქ უძლური იყო, ვერაფერი მოუხერხა მან კონლის ამ პარაშუტს. მეოთხე პოზიცია სან ანტონიო, იუტა ჯაზი და we got the jazz, we got the jazz, ალექს ბარქსი, ულამაზესი მოძრაობა, take five. მესამე ადგილი, სადაც ვიღაცამ გუგულის ბუდეს გადაუფრინა, კერძოდ პატრიკ ბევერლიმ, წადი ბევერლი ჰილზე გაისერნე ლებრონ ჯეიმს, ხოლო ბირდიმენ კუკუ, შენი ბუდე დღეიდან ჩემია, კრის ბოში კვლავ მომთაბარე ბოშა. მეორე ადგილი ბოსტონ სელტიკსი, ნიუ ორლეან ჰორნეტსი, ბოლო წამები 112-100 იგებს ნიუ ორლეანი, თუმცა კრის ჰამფრისი, კრისის დისი და თამაში გადადის ოვერტაიმში. ურთულესი სროლა ჩააგდო აქ ბოსტონ სელტიქსის მძიმე ფორვარდმა. და პირველი ადგილი ლოს ანჯელეს კლიპერსი, გოლდენ სტეიტ ვორიორსი, გრიფინდორ. არაფერი განსაკუთრებული ამაში, დააბრუნეთ ბურთი კალათში, გაგაბრტყელებ როგორც ჯვარის მამის ლავაში და ამთავრეთ თამაში. ახლა კი კიდევ ერთი კოლაჟი ბონუს მასალად, რომელიც ეძღვნება ტორონტო რეპტორსის გამთამაშებელ კაილ ლოურის. With Kyle Lowry and shooting the three. Shooting the three and running the team as well. And a superior quarterback, getting people in offensive sets and getting good shots. Lowry's been the story here tonight for Toronto. Gets free with the screen, and he drills the three. Here's Lowry, finds Amir, and he throws down the hammer. Lowry corkscrews under the bucket and puts it in. 4 seconds, 3 seconds. Lowry has it blocked, gets it back, fires it. Good! Count the bucket! Lowry takes it strong to the rim and lays it softly. He's a great competitor. Lowry, the deep three. Lowry on the move, spin move. Oh, how sweet it is! Kyle Lowry, dynamic move. Out in transition, up top. Lowry feeds it. He is leading this team, and you always want that from your point guard.